გახსოვდე სახე. როგორ მინდა მოგეფერო დღეს შენ ალმასი ხარ მაღლახელები. როგორ მინდა მოგეფერო. როგორ მინდა მოგეფერო. ყველაფერი კი ასე დაიწყო. წლის წინ ბნელ 90-იანებში ჯგუფმა სახემ ქართულ მუსიკალურ ინდუსტრიაში ისეთი ჰიტები შექმნა, რომლებსაც დღესაც მღერიან და აქტუალურობას არ კარგავს. თუ მაშინ ამერიკაში Backstreet Boys-ის ბიჭებზე აფანატებდნენ გოგოები, ჩვენ და საქართველოში მსგავსი ამბავი ჯგუფ სახეს კონცერტებზე ხდებოდა. მათი ერთი გამოჩენა საკმარისი იყო, რომ ქუჩები გადაკეტილიყო, დარბაზები გადაჭედილიყო და არც მეტი და არც ნაკლები კონცერტზე ვერტფრენით მისულიყვნენ. მას შემდეგ მრავალი წელი გავიდა. მათმა სიმღერებმა დროს გაუძლეს და უკვე 20 წლის იუბილე ვარსკვლავის გახსნით აღნიშნეს. ფილარმონიასთან ჯგუფის ძველმა, უკვე გაზრდილმა თაყვანისმცემლებმა და ახალგაზრდა მელომანებმა მოიყარეს თავი. განსაკუთრებით წვიმად გადავიქეცი. აი დიდხანს გელოდი მახსოვს. მე წვიმად გადავიქეცი. რა თქმა უნდა, როგორ მინდა მოგეფერო და წვიმად გადავიქეცი. სახის რომელ სიმღერას გამოვარჩევდი და შენ მოდი სახეს ნუმალაო მაგას. ფიქრობ, ანუ ჩვენი ახალგაზრდობის, ასე რომ ვთქვათ, ძალიან კარგი ჯგუფია და დღეს ალბათ იმიტომ მოვიდა ყველა, რომ გაიხსენოს ეს ძველი დრო. მიყვარდა ეს ჯგუფი და სიამოვნებით უსმენდი ხოლმე მათ ახალ-ახალ, ესე ვთქვათ, შედევრებს. ულოცავ მათ ამ იუბილეს, ვიცი რომ ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი ყავს. სმენელიც ვარ და თვითონ დათო ჩემი მეგობარი არის, სესხიც დამიმტკიცა დაჟე. აი, კი, უსმენდი და ეხაც სიამოვნებით მოუსმენდი. მათ გამოჩენას დარბაზი დიდი ოვაციებით შეხვდა, რაც გასაკვირი არავისთვის ყოფილა. საღამოზე მონაწილეობას არაერთი ცნობილი ქართველი მომღერალი იღებდა, რომლებმაც სახეს სიმღერების სხვადასხვა ქავერები შეასრულეს. საყვარელი ჯგუფია და მე მგონია რომ დათო ფორჩხიძეს ძალიან მაგარი სიმღერები აქვს დაწერილი და საერთოდ ძალიან წარმატებული კარიერა ჰქონდათ და მე ვულოცავ სახეს, იმიტომ რომ ნამდვილად მათი ვარსკვლავი უნდა გაიხსნას. მე მაქვს ბედნიერება რომ დღეს 2017 წელს უკვე ვიყო სახესთან ერთად. 20 წლის წინ ბათუმში ვიყავი და შორიდან ვეტრფოდი ამ ჯგუფს, ისე მომწონდა. იგრძნობოდა ახალი ძარღვი და სისხლი ქართულ თანამედროვე მუსიკაში და ამ წლის განმავლობაში მე მიღწევა თვლი რომ დღეს დათოს და დათოს გვერდით ვდგავარ. გარდა იმისა რომ ლეგენდები არიან ჩემო ბატონო, სახე ჩვენი მეგობრები არიან და ჩვენ დიდი სიამოვნებით მივიღებთ მათთან ერთად კონცერტში მონაწილეობას და ძალიან გვიხარებით. კონცერტი დასაწყისისთანავე დინამიურად და ენერგიულად დაიწყო და მსმენელი საყოლიებამ დაგვანახა ის, რომ ჯგუფი დღესაც აქტუალურობას არ კარგავს. მთელი საღამოს განმავლობაში თაყვანისმცემლები ჯგუფთან ერთად მღეროდნენ. სპეციალურად 14 მაისისთვის თბილისში სახის იუბილეზე ჩამოვიდა ლეგენდარული ჯგუფი Poetry and Motion, რომლებიც წლებია ჯგუფის წევრებთან მეგობრობენ და არც ამ საღამოს დააკლდნენ. მათი ტანდემი ყველასათვის ცნობილია. Music Box-მა კი მოახერხა მუსიკოსებს გასაუბრებოდა და თბილისური შთაბეჭდილებებიც გაეგო. ძალიან მიხარია რომ ესეთი ძალიან მაგარი არტისტები არიან დღეს ჩვენთან ერთად. დარწმუნებული ვარ რომ ფანტასტიკური საღამო ჩატარდება დღეს ფილარმონიაში. გუშინ უკვე ჩაატარეს ფრეფარტი და ძალიან გაერთო ყველა ის ადამიანი ვინც ესწრებოდა ფრეფარტის. რამოდენიმე მათგანი პირველად არის საქართველოში, მაიკლი უკვე მეექვსეთ არის საქართველოში. ასე რომ დაუვიწყარ საღამოს პირდებით მაყურებელს. მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ დღეს აქ ვარ. მიუხედავად იმისა რომ 20 წელი გავიდა, ისინი აკეთებენ მუსიკას, რომელსაც დღემდე უსმენენ და აქტუალურია. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ კოლაბორაციას, ეს არის სიგიჟე, გასაოცარი. როდესაც საქართველოს შესახებ გავიგეთ, მოვიმარჯვეთ Google-ის რუკა და ვეძებდი თქვენს ქვეყანას. მეგონა ძირითადი მიმართულება თქვენი ფოლკი იყო და პრეფარტიზე აღმოვაჩინეთ თურმე კიდევ სხვა რამდენი შესაძლებლობა გქონიათ. მე მაიკლისგან ვიცოდი, რომ ეს იყო გასაოცარი ქვეყანა. დავაგემოვნეთ ქართული სასმელი ჭაჭა, რომელიც რაღაც გასაოცარი იყო. ჭაჭა, ჭაჭა, kill me, you know, it was like, hey, it's gone good. თავიდან მეგონა რომ ჯორჯია ეს იყო ამერიკის შტატი და სხვაც ბევრი ჩემს მსგავსად ამ შეცდომაში შედის. ეს არის ცალკე ქვეყანა, სადაც აუცილებლად უნდა ჩამოხვიდე.
კონცერტის ბოლოს ჯგუფი სახე კახაბერთან ერთად წარსდგა დუეტით და ისიც დაანონსეს, რომ ერთობლივი კოლაბორაციით სმენელს ახალ პროექტს შესთავაზებენ. მიხარია, რომ ჩვენ ერთობლივად გავაცოცხლებთ სახეს და ესეთი ფიქრობ ამ დროისთვის საინტერესო სახე წარმოვაჩენთ. კონცერტის ბოლოს ფილარმონიის წინ ვარსკვლავის ხეივანს უკან ჯგუფის სახეს ვარსკვლავი შეემატა. მადლობა, ძალიან მაგარია და უბედნიერესი ვარ და ვერ ხვდები რა ხდება. სანამ მოთხრიანი ვარსკვლავს, მანამდე იზეინებ და ესე იქნება რა. ძალიან ბედნიერი ვარ, იმუთი. რაც დღეს მოხდა. ადამიანს ის მიიღო მონაწილეობა ამაში. მადლობა მინდა უთხრა მერიას, მადლობა უნდა მიყვო ეკას, მადლობა მინდა უთხრა რეზი ახლახაძეს, ირიშკა ხომასურიძეს. მთელ ჩვენ გულს ვიწყ მიიღო ამ ხევანა დღეში მონაწილეობა. 20 წლის წინ ჯგუფმა სახემ ქართული თანამედროვე მუსიკის პოპულარიზაციას ჩაუყარა საფუძველი და დღესაც აგრძელებს ახალი ეპოქის შექმნას. ჯგუფი სამომავლოდ კიდევ არაერთ ჰიტს შემოგთავაზებს და კონცერტებითაც ხშირად გაგვანებიურებენ.